მოგესალმებით მეგობრებო. Ალბათ დაგიკვირდათ ეს იგი რომ დაინახეთ ეს ვიდეო ჩემს არხზე, იმიტომ რომ თქვი რომ ბოლო ვიდეო იყო Emily Wants to Play-ზე, იმიტომ რომ ალბათ იცით ბოლო ვიდეოში რაც მოხდა, ძალიან ნერვები მომეშალა და რავი, იმდენი ითხოვდა, იმდენი რომ გადაწყვიტე კიდევ ერთხელ გადავიღო და იმედი მაქვს მოგეწონებათ, ნახვებსაც ბევრს დააგროვებს და რავი, თქვენ თხოვნასაც ვასრულებ და მოდი გავაგრძელოთ continue. Da simatle gitrat didad arminda ekha amis tamashi, imito ro vitsi ro igive ragatsebi moxteba, rats tsinaze iqo da 5 saatze vart gaqedilebi, kho? Drots damavitsla esegi roma saatze viqavit. Okay. No problem. Gavs ragats gamozras chem kompyuters, memgoni khma iqo. Okay, daiviqet, daiviqet. Modi akit gavidet bolo takhshi. Op, shukebi chakra. Kho kide titmis agar mashinia uqe ak. Ak aravin ar aris. Okay, Emily's wezebt Emily's da unda gavtsalot 5 წუთი აქ რა ეწერა get a new door pick up Emily's meds რა ჯანდაბა არის წარმოგდინე არ მაქვს აქეთა ჩარდგას Emily ოპ აქ დგას why me Chester გამოვასწარი და Emily-ც ვიპოვეთ ხო კი დროც მოგვემატ აერთხელ ვიპოვეთ ძალიან კარგია მოდი მე ხა უკან გავალ აქი ჩავა მოწმებ სადმე თუ არის ხო და მე უკვე სხვა უთახე აი კარგია, კარგი დასაწყისი, მაგრამ ცუდად ვასრულებ ხოლმე მე როგორც ყოველთვის, რა თამაშიც არ უნდა იყოს. ბოლოს ყოველთვის ყველაფერს ვაფუჭებ. აი, აქით არ დგას, იქითაც გავხედოთ, იქით. ოპ, კლოუნი. კლოუნი ხელს უშვებ ყველაფერს. სხვათა შორის მომენატრა ჩვენი კლოუნი დიდი ხანია არ გამოჩენილა, ნუ მე არ გამოჩენილვარ და კლოუნიც თავისთავად არ მინახია და გაქრა. ძალიან კარგი. და ხმები რაღაც ცუდი ხმები ისმის, დილობიანი კარი, სად არის ეს? კაი, ეხლა ის დამახარჯინებს დაახლოებით კი არა და 20 წამს, 65 წამზე იყო და გაქრება ეს 45-ზე ალბათ. ნახოთ, კიდევ 10 წამი დარჩა და იმედი მაქვს ამასობაში ჩესტერი არ გაჩნდება, ხო? ჩესტერი ყიანათი ყავი იცოდე, მე არ გეძახი, უბრალოდ გახსენე კაცო. აჰა, ეხლა უნდა გაქრეს. 25 წამამდე ახარჯინებს. გაქრი. აჰა, 25 წამი დამახარჯინა. Really? აქ არ არის. ოპ, ჩესტერი იყო, მაგრამ გამოვასწარი. არ არის. ერთადერთი რაც არის ბოლოს. ოპა, აი. აი, ვიპოვე კიდევ ერთხელ ქვემოთ აღარ ჩავალ. ეხა ესენი შევამოწმოთ, აქ არ არის. არც აქ არ არის. რავი, კარგად დავიწყეთ, კარგად დავიწყეთ. კი, ნამდვილად პირველი ვეზე. აჰა, კიდევ ერთხელ ვიპოვე. ოპ, ჩესტერი გავიქეცი. ეხა ამ ოთახს შევამოწმებ და ისევ უკან გავუყვები. სახს მოიცა აქ შეიძლება იდგეს, არა, აქ არის, არ შეიძლება რომ იდგეს. აი აქეთ გავუყვეთ, ეხა აქ არ დგას, იქით არ დგას, აქეთ არსად არ დგას. კარგი, მოდი მე აი ამ ოთახსაც შევამოწმებ ჯანდაბას. არ არის. აქ არასდროს არ დგას ხოლმე, ასე რომ ყოველად შემოვედი და დრო ყოველად დავხარჯე. კიკი იყო, მაგრამ არ მაინტერესებს, შემიძლია კიკის გავექცე, აი ასე და არც აქ არ არის, აქითაც კლოუნი და ერთადერთი დაგჩენია სტარდაფი, მეგობრებო და კლოუნი გაქრეს. გაქრი. აჰა, გაქრა. აი ყველაზე ძალიან მიყვარს კლოუნი, აქაც არ დგას, ხო? არ დგას. კარგი. ოპ, კაი, გავიქცეთ და იმედი მაქვს არ გამომეკიდება ჩვენი კიკი. კი, ნამდვილად და აქ უნდა იყოს. Yes, კიდევ ერთხელ ვიპოვე. კაი. კაი. დროზე ხა ზევით უნდა ავიდე, იმიტომ რომ ცუდი ხმებია ძალიან. კაი, ამოვედით ძალიან. კარგი და გვერდზე შევამოწმოთ, აქ არ არის. რავი, ძალიან კარგად დავიწყეთ, მეგობრებო და იმედი მაქვს ესე დავასრულებთ. ვაიმე, ჩესტერი გამოვასწარი. That's very good. აქაც არ დგას. ოპ, კიკი, მაგრამ კიკის ყურადღებას არ მივაქცევ. აქ შევიდეთ. აი, კიდევ ერთხელ, მეგობრებო და დროა რომ გახდეს. ოპ, კაი, ჯანდაბას შევხედოთ. შევხედოთ. ჩვენი არაფერი არ მიდის, მაგრამ ჩესტერი თუ გაჩდება. აი! არა გავასწარი, yes. კიდე მომდევს. ყოვლი. ვაა, შენ. What the fuck? ისევ 5 საათი და უკვე ცუდად ვარ. ესე იგი, ემილი ჩესტერი, კლოუნი, არა, კიკი, ჩესტერი, კლოუნი, სამივე ერთად. არ ვიცი. ნამდვილად. ჩესტერი გაჩნდა, კაი.
კიდე მომდევს ეს დედა აფეთქებული. კაი. კლოუნი დაქრეს. არ ვიცი, უკვე ძალიან ცუდ ხასიათზე ვარ, ისეთი რაღაცები მოხდა. აი უბრალოდ შეუძლებელი იყო იქ გადარჩენა, ანუ გაგზელება თამაშის. აი მართლა დაფიქრდით უბრალოდ კიკი, ჩესტერი და კლოუნი ერთად გაჩნდა. აჰა, კიკი გაჩნდა ის მარა ჯანდაბას, აჰა. კლოუნი. და ეხა კიკი მომახტება და გავაფრენ. აჰა, გაქრა კლოუნი, კარგია. კარგია, კარგია, მაგრამ აქ ხო კიკი გაჩნდა, არა. არც აქ არ არის. აქი შევიდეთ, ამის უკანაც არ არის და რა თქმა უნდა სარდაფშია, მაგრამ ეხა აქ სარდაფში გაჩდება ჩესტერი, ჩესტერი კი. და გამომეკიდება და აქიდან გასაქცევი არც სად არ არის, აჰა უყოლე. კაი, გაქრი ეხა. 3 2 1. გაქრა. კარგია. კაი, ეხა უნდა ავასტრო ზევით ისე რომ ჩესტერი არ გაჩდეს. ჩესტერ არ გაჩდე. გთხოვ, გთხოვ. და აჰა, კაი, გამოვასტარით. აი, აი, აქ, აქ დგას. ძალიან კარგი, უკვე დავამუღამე, ესე რომ ვთქვათ, ემილი სად დგას ხოლმე? აქ არ დგას. ამ ოთახში შეიძლება იყოს, მაგრამ აქ ჩესტერი დაგხვდა და გავიქეცით. გავიქეცით, აქ კუთხეშიც არ დგას. ეხა აქ. ოპ. კლოუნი, hello. აი, ცდილობ რომ არ გავთიშო თამაში, ანუ წეღან, აი, არ ვიცი რა იყო ეგ. აჰა, კიდევ გაქრა. აქ არ დგას და ეხა ერთადერთი რაც დაგჩენია ან აქ იქნება ან ისევ და ისევ სარდაფში. ვაუ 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 ვაუ. არა, დაიცა. Yes. Yes, მოვასწარით. და აქ არის ჩვენი ემილი. კარგია. კარგია. ეხა ისევ და ისევ გავყვეთ ამ ოთახებს და ვნახოთ სად შეიძლება იყოს. აი, აი იქ დგას. Yes. კიდევ ერთხელ ვიპოვეთ, მაგრამ მაგრამ იმედი მაქვს ისევ ისე არ მოხდება როგორც წეღან. აჰა, მივიდეთ მასთან. აჰა, ეგ არის კიდევ მოგვემატად რომ ის გაჩნდა სად არის. აუ აუ აუ, ვერ ხედავ და გავეცევი ხა ესეა. აქ არ დგას. ოკეი. გავიდეთ აქეთ კლოუნი. Hello. თავარია ჩესტერი არ გაჩნდეს. აი ჩესტერი მიზიზღება. გაქრი. კლოუნი. აჰა, გაქრა. ოპ. ვაიმე. ვაიმე. არ მომახტე კთხოვ. კაი, დროზე გავიქეცით. აი აქ ამას უყუროთ. მაგრამ ჩესტერი გაჩდება, აი ვიცი. მიდი. 60 წამიდან თუ დავიწყეთ ათვლა, რამდენხანში გაქრება, აბა? ნახოთ. ნახოთ 10 წამი უკვე თითქმის დავხარჯეთ. აჰა, 10 წამი და კარი დაიხურა და ჩესტერი გაჩდება, ეხლა და გავაფრენ. აჰა, გაქრა. გაქრა, გაქრა. Yes. კლოუნი, აი იქ დგას ემილი, ძალიან კარგი, ძალიან კარგი მოვასწრებ ესე იგი ემილისთან მისვლას და დროის მომატებას. კლოუნი გაქრა, ძალიან კარგი. მივიდეთ ახლა აქ. აჰა, დრო მოგვემატა, 90 წამი გახდა. ეს კარი რატო დაიხურა? აქ ხوار არის ჩვენი ემილი. აქაც. არ არის აქ რა? ოპ ოპ ოპ, ჩესტერი, ჩესტერი. კაი, გამოვასწარი ჩესტერს, რაც მთავარია და მერე გაჩნდა კლოუნი. ოკეი. გაქრა. კარგია, კარგია, ეხლა აქ გავიდეთ. აქ კუთხეში არ დგას, იქით კუთხეში დგას. ძალიან კარგი. აჰა, კიდევ მოგვემატა დრო და რამ? ოპ ოპ ოპ, ჩესტერი. ჩესტერი, გამოვასწარი? ოპ, აქ დგას. Yes, yes. კარგი, რამდენჯერ ვიპოვე უკვე და დრო მაინც არ გადადის 6 საათზე. კაი. ოპ, კიდე აქ გაჩნდა, really? თუ წეღან არ მივსულვარ. აა, წეღან ალბათ ვერ მივედი ბოლომდე და არ მომემატა დრო. კარგი, აქ აღარ დგას, არც აქ და ეხა ან აქით იქნება რომელიმე ოთახში, ან კიდევ სარდაფში. ოპ, ჩესტერი, ჩესტერი. Всё, მოვიშორეთ ჩესტერი და შევიდეთ ისევ აქით. კაი, კიკი არ მაინტერესებს, აქ არ არის. ეს კარი მიხუროთ, აქით ნახოთ, არც აქ არ არის და ერთადერთი ამ ოთახშია, ან კიდევ სარდაფში. კი, სარდაფშია კლაუნი. ზაროა ძმა. კარგი. სარდაფში ჩასვლას ალბათ მოვასწრებ თუ იქით დგას. არა, იქით ყუთებია. კაი, წავედით სარდაფში, მაგრამ ჩესტერი თუ გაჩდა აქ, აი არ ვიცი. გასაქცევი არც ად არ არის უბრალოდ, აი მართლა. დავაი სარდაფში და ორორიე. სად? აი, მოიცა აქით ხო არა? არა, არ არის. კარგი. კარგი, ერთადერთი აი აქით მოსახვევი როა შეიძლება აქ იყოს. ორ არც აქ არ არის. დროზე 34 წამი დამჩა. ბოლო პოვნა, დარწმუნებული ვარ, აი ბოლო ჯერ. აი, მიდი, აქ არ არის. აქ არ არის. ჯანდაბა სათხარ.
Chester. Dita. Dargi. Sadot, sanamar. Sanamar, gadavalt 6 saatse. Kargi. Ayha, martla bolua, bay martla bolua, yar vichi ra. Ayha tu ver vipave, vsyo, morcha. Ay, gavidet akit, mara sad iqo ik is Emily, albat ay am dino takhshi iqo. Op, kiki gachda, magram we don't care. Ay ak sheizleba qopiliqo chveni Emily. Xoda nu ak ro artsdeba kholde, magito agar shemomotsme da ay ak ais. Yes. Ertxel uipavet. Op, me mgoni ak una gachenilipo da ar gachta. Fuck. Male ro shemovedi magito. Kai. Ak nakhot akats ar aris es otakhi tavisit gaigo clowni. Hello. Gakri. Sami 2 1. Egari. Gakra. Kai, me kha ukan daubrundebi is kiki gachta ise da ise, mara me ar mainteresebs da gachta clowni da damainteresa, imetoro unda gavcherde. Sami 2 1 gakra. Ki. Ara, shedarbit male gakra vidre me megona. Kai. Tkho, ekha damatsade gaviaro 1 otakhidan meore otakhshi. Aha, gakra kidev ertkhel. Akit ar dgas Emily namdulats da sat sheizleba iqos da ertad-erti anak. An kidev sardapshi. Fuck. Nomtsus kide? Ara. Fuck, Chester, ყველაზე ცუდი პერსონაჟია ჩემი აზრით აი ამ თამაშში. კარგი, გავიდეთ აი აქით და ჩვენი ემილი უნდა იყოს წესით აი აქ და რა თქმა უნდა აქ არის და დროც მოგვემატა 90-10 წამი გახდა. აი აქ შევამოწმოთ აქაც არ არის. თავარი ხა ამ სარდაფში ჩესტერი არ გაჩდეს. კი. აჰა, ავიდეთ აქ, გვერდზე არ დგას იქით, აქითაც არსად არ არის და ვა, დაროვა ძმა, დაროვა. ვაიმე. Saydan modis. Kamovastari? Oh my god, ramti jer gachta. Ara, Chesteri, sazizghroba. Kai, ak ardgas, ay ak dgas. Zalyan kargi. Aha, kidev ertkhel vipovet. Chesteri da kiki gachta ertroulat, magram kamovastari, ratkhmaunda, modi akat chevidet. Kiki sadari ak ari. Kai, Emily vitsi ukve sadats gas, ase rom shemidlia kikis dro davakharjino, tan mets gamomadgeba am drois dakharjva. Kho da ну рави арафери ვაიმე აკაც გამომეკიდა ჩახტი ვაიმე რა იყო ეს ჰუ კაი კიკი გაჩდა სადღაცა სათხარ კიკი აქ არის ჩესტერი არ გაჩდეს ეხა თორე არ ვიცი გავაფრენ Facebook-ზე წერენ კაი კიკი დადი მე რამდენ დროს მახარჯინებს? კარგი რა. მიდი. დროა. კაკა, ეს. კარგი. მოდი აქ ჩემი შემდეგ. ვახ, ჩესტერი, გეხვეწები უნდა გავასწრო. ქთხო, ეს მე მგონი გავასწარი. ვაიმე. არა. აი ეს იყო ყველაზე დაძაბული მომენტი მე მგონი. კაი, აქაც არ არის, დავიდეთ აქით და წესით აქ უნდა იყოს სადღაც. კიკი გაჩდა, მაგრამ არ მაინტერესებს. აქაც არ არის 32 წამი, კიდევ კიკი და კლოუნი. კიკი არ მომახტე, აი ხო არ მომახტე. ჩემს ძიდა. აა შენი დედაც